საქართველოს საპატრიარქომ ანტიდისკრიმინაციო კანონპროექტთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა. საპატრიარქომ უარყო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პარლამენტის მიერ მეორე მოსმენით მიღებული ანტიდისკრიმინაციული კანონპროექტი ეკლესიისთვის მისაღები გახდა და ამას შემდეგი ფაქტორებით ხსნის. გთავაზობთ საპატრიარქოს განცხადებას. Ვრცელდება არასწორი აზრი, თითქოს გარკვეული ცვლილებების შეტანის შემდეგ ანტიდისკრიმინაციული კანონი მისაღები გახდა ეკლესიისთვის. კანონპროექტის ახალ ვერსია საქართველოს საპატრიარქო ვერ დაითანხმება, რადგან ბოლო ვარიანტის გაანალიზების საშუალება არ გვქონდა. ზეპირი საუბრებით და ცალკეული სასულიერო პირების განცხადებებით კი ასეთ სერიოზულ თემებზე ნაჩქარევი შეფასების გაკეთება ეკლესიის მხრიდან მართებული არ არის. საქართველოს პარლამენტში თავდაპირველად წარმოდგენილი კანონპროექტის უარყოფითი მხარეები აშკარად ჩანდა. ახლა მდგომარეობა შეიცვალა და იგი უფრო სერიოზულ შესწავლის და სპეციალისტების დასკვნას საჭიროებს. ჩვენ მადლიერივად საქართველოს პრემიერის, რომ იგი გაგებით მოეკიდა ეკლესიის სიფრთხილეს, მაგრამ ისიც გვინდა დავძინოთ, რომ ეკლესია ამ შემთხვევაში იცავდა და იცავს არა მხოლოდ სასულიერო პირების, არამედ მართლმადიდებელი მრევლის და საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილის ინტერესებს და უფლებებს, რომლისთვისაც ცნეობრივი ნორმების დაცვა არსებით აუცილებლობას წარმოადგენს. Რათქმია საპატრიარქოს განცხადებაში, ანტიდისკრიმინაციული კანონპროექტი პარლამენტმა მეორე მოსმენით 112 ხმით არც ერთის წინააღმდეგ 1 მაისს მიიღო, რასაც წინ სასულიერო პირების აქციები, ასევე სასულიერო პირებთან პარლამენტში დახურულ კარს მიღმა გამართული კონსულტაციები უძღოდა. კანონპროექტის წინააღმდეგ გამართულ აქციებში მონაწილეობას ესტაფონელი მრევლის გარკვეულმა ნაწილმაც მიიღო. ეს არის საშვილთაშვილო წარწმებელი ცოდვა და თუ ჩვენ დღეს არ გამოვიფხიზლებთ, თუ დღეს ჩვენ არ აღვიმაღლებთ ამ ბოროტების წინააღმდეგ ხმას, ამაზე უსაშირელესი პასუხი მოგეთხოვება როგორც ერს, ასევე მრევლს და ასევე ხელისუფალ დაჯერ მეტი კიდევ. მოუწოდებ სრულიად საქართველოს ყველა მრევლს პიჟვრის წერას, ვისაც ღმერთი უყვარს, ვის მამა გაბრიელის საფლავთან იყავით, ჩასულები და მამა გაბრიელს ეპყიეთ, აი აქ მოდი დაგდადექით, მამა გაბრიელო დღეს ცოცხალი იყოს, რას გააკეთებთ, აი ეს გააკეთეთ თქვენ ყველა. სოდომ გომორელთა ცოდვის წახალისებას და ყველანაირ იმ არა სწორი ორიენტაციის წახალისებას, რასაც დღეს ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ კანონპროექტი კი არა უკანონო პროექტში ახორციელებს პარლამენტი. მე მგონი ადრევად დაეძინა დღევანდელ მთავრობას და მე მგონი სამდამოთაც დაეძინებენ. ჯობია ასეთი კანონპროექტების გაკეთებას, რაღაც შეთითხმას, ქარხნები გააკეთო და ფერმები აამუშავო. აცერი და დაიცავი. ევროპის იმუნიზაციის კვირეულის ფარგლებში ზესტაფონის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მუნიციპალურ ცენტრში დარგის სპეციალისტებთან ერთად ჩატარებული მუშაობის შესაჯამებლად შეიკრიბნენ და აუცილებლობის შემთხვევაში მოსალოდნელ საფრთხეებსა და პროფილაქტიკის მიზნით ჩატარებული პროცედურების დადებით მხარეებზე ისაუბრეს. ყოველი წლის აპრილის ბოლოს ტარდება მსოფლიოში ევროპის იმუნიზაციის კვირეული. შესაბამისად ამ კვირეულში ჩართულია სრულიად საქართველო. ამიტომ ჩვენ დღეს შევიკრიბეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შევაჯერეთ აპრილის ბოლო მონაცემებიც. დღეს მოხდება განხილვა, როგორია ჩვენს მუნიციპალიტეტში იმუნიზაციით მოცვა. გვინდა კიდევ ერთხელ შევახსენოთ მიზნობრივ ჯგუფს, რა მნიშვნელობა აქვს ვაქცინაციას. კონფერენცია ჩატარდა დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში, სადაც მიწვეულნი იყვნენ ყველა ჯანდაცვის ხელმძღვანელები და პედიატრები, პასუხისგებელი პირები, ვინც ამ პროცესს მართავს თვითონ ჩვენთან მუნიციპალიტეტში. ამიტომ ჩვენ ჩამოვიტანეთ ის ახალი წინადადებები, შეხედულებები, რომელსაც გავაცნობთ უკვე ჩვენი მუნიციპალიტეტის დაწესებულებების წარმომადგენლებს. იქნება საქმიანი შეხვედრა, ძალიან საჭირო, და ამ კვირეულის მთავარი მიზანია აცერი დაიცავი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადებები, ინფექციური დაავადებების მართვა და ლიკვიდაცია მოხდა სწორედ ამ ვაქცინაციის შედეგად. ამიტომ ძალიან დიდია მნიშვნელობა ვაქცინების და ვაქცინაციის დღეს და ალბათ დიდი მნიშვნელობა ექნება მომავალშიც. ყველა სამი დაწესებულება მიიღეს ბოლო რეკომენდაციებს და გათვალისწინებული იქნება შემდგომი მუშაობისთვის. საქართველოში ბავშვთა გეგმიური იმუნიზაცია სპეციალური კანონის მიხედვით და პროფილაქტიკური აცრების ეროვნული კალენდრის შესაბამისად ხორციელდება. თითოეული ვაქცინა, რომელიც სახელმწიფოს შემოაქვს მსოფლიო ორგანიზაციის მიერ, არის რეკომენდირებული და ის ბუნებრივია უსაფრთხო ადამიანის ჯანმრთელობისთვის. სპეციალისტთა აზრით, ვაქცინაციის აუცილებლობა და ეფექტურობა უდავოა. აცრები ჩატარდება ჩვეულებრივი სახელმწიფო იმუნიზაციის კალენდრის მიხედვით 14 წლამდე ასაკის ბავშვები, რომლებიც იღებენ იმუნიზაციაში მონაწილეობას, ანუ წლამდე სამჯერ კეთდება ვაქცინაცია წლინახევრის ასაკში 1 წლის ასაკში 1 და 5 წლის ასაკში 1. გაგრძელდა წითელასთან ბრძოლის კამპანია. იცრებიან 7 წლამდე არასრულად
აცრელი ან აუცრელი ბავშვები წითელას კომპონენტზე და 14 წლის ყველა ბავშვი ტეტანუსი დიფტერიასთან ერთად კეთდება წითელა წითურა ყბაყურას ვაქცინა. Programmaში მონაწილეობა დიდად მნიშვნელოვანია მოზარდისთვის, ძირითადად ბავშვებისთვის, ასაცრელი კონტინენტისთვის და მშობლებმა ყველა აუცილებელია ეს იმუნიზაციის კალენდრის მიხედვით უბანზე მიიყვანოს ბავშვი და ჩაუტაროს სათანადო აცრა. Დროულად ჩატარებული აცრები ვაქცინაციით მართვადი დაავადებების პროფილაქტიკისათვის საუკეთესო საშუალებაა. ის ხელს უწყობს მოზარდის იმუნიტეტის ჩამოყალიბებას კონკრეტული დაავადებების მიმართ. იმუნიზაცია სრულყოფილად ითვლება იმ შემთხვევაში, თუ ბავშვს 5 წლის ასაკში გაკეთებული აქვს 14 აცრა, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით უფასოდ მიმდინარეობს. Შეხვედრები ორერასთან, ლეგენდარული ანსამბლის საიუბილეო კონცერტების ტურნეს იმერეთის ქალაქებში აგრძელებს. საუკუნის ჰიტებით და მრავალმხრივი პროგრამით ორერამ კონცერტის ესტაფონშიც გამართა. Ძველითაობის ორერა 4 წევრს აერთიანებდა, ანსამბლის შემადგენლობა ახლა უკვე 5 მუსიკოსის სინთეზს ქმნის. Როგორც ანსამბლის უხუცესები ამბობენ, მთავარი მიზანი საგასტროლო ტურნეების მაინც ის არის, რომ ქართულმა მუსიკამ განაგრძოს ისვლა, რომელიც ორერას თუნდაც 50 წლის წინ ჰქონდა. ჩვენ ზესტაფონში გვყავს უამრავი მეგობრები და რა ვიცი ახლობლები რა როიტყვიან. Და როგორც იყო ჩამოვედით და მოვესწარით და ეხლა კი ზესტაფონში ვარ ჩვენ, რა თქმა უნდა, აუცილებლად გავახსენებთ ჩვენ ძველ სიმღერებს და საკმაოდ ახლებიც იქნება, რომელიც ჯერ არ მოუსმენიათ და დააფასებენ და რა თქმა უნდა, აი მე და თემური დავჭით ძველებიდან და ვითაია. რაც ეხება შემადგენლობას, ჩვენ ავიყვანეთ სამი ახალგაზრდა, რომელმაც მართლაც გაამართლეს და ჩვენ ტრადიციებზე არიან გაზრდილები და პრინციპში ისე მოვიდნენ ანსამბლში, რომ თითქმის ყველა სიმღერა იცოდნენ. Პატარა კორექტივები შეიტანა ჩვენმა მუსიკალურმა ხელმძღვანელმა, გია ძიძიგურმა, მოამზადა ის შრომა ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, შრომა ჭირდება ამას ისე უშრომლად, რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენ ხო ვიყავით, ადრე ალბათ გეხსენებათ, 4 ვიყავით. ეხლა ვართ 5 სცენაზე და რაღაც ღვთაებრივი ხმოვანება რა, ასე რომ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ გავახაროთ აი ეს დღევანდელი ჩვენი მაყურებელი. ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდომ, როგორც ჩემმა კოლეგამ გენო ბრძანამ, ალღო აუღეს მშვენივრად ჩვენი მუსიკალური ხელმძღვანელის გია ძიძიგურის მეოხებით. არანორმალური ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული. როგორია ეს ჟღერადობა, ის ორერა შეუხამო ახალმოსულმა მომღერალმა, ძალიან დიდი შრომა იყო და ნუ ეხა ჩვენ ბევრს არ ვილაპარაკებთ, დანარჩენს ნახავთ კონცერტზე და მოუსმენთ და რა ვიცი, ძალიან გვიყვარს მაყურებლები უნდა დარჩეთ. ორერას რეპერტუარი და შესაბამისად საკონცერტო პროგრამა ძველ ჰიტად ქცეულ სიმღერებთან ერთად ახალ სიმღერებსაც აერთიანებდა. როგორც ახალი თაობის წარმომადგენელი ამბობენ, მთავარი მიზანი ის არის, რომ ორერამ ღვთაებრივი ხმოვანება არ დაკარგოს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მინდა გითხრათ ესეთი მხარდაჭერისთვის. რაც შეეხება ორერას, ნუ ეს არის მართლაც ლეგენდა სრულიად საქართველოსთვის და
ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ახალგაზრდები, რომ გავამართლოთ ის ყველა იმედი, ის ყველა ტრადიცია და ის ქართული სიმღერა, რასაც მართლა ქართული სიმღერა ქვია. Ну, შესაბამისად გვაქვს სხვადასხვა ენაზე სიმღერები, მაგრამ იმ რაღაც გარკვეულ ჩვენს ტრადიციულ როიტყვიან მიმართულებას მაინც არ ვღალატოთ. Შეძლებს და გორათ რა თქმა უნდა. მოგესალმებით პირველ რიგში. რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ქართულ სიმღერებს მოვასმენინებთ. შერწყმა რა თქმა უნდა ძალიან კარგად მოხდა. რამდენი ხანია რაც ერთად ხართ ძველი და ახალი? მე ვარ მეხუთე წელი იწება ეხლა. ცოტა რთულიც არის ესეთ მომღერლებში გვერდში დრო დაუდგები. მაკესრია ძალიან ბევრი ის რომ კარგად უნდა გავაკეთო ყველაფერი და 7 წელია რაც ამანსამში ვიმყოფები და წარმოიდგინეთ ეხლა ესეთი ლეგენდარული პიროვნებების გვერდში ყოფნა. აი გვერდში დგომა როგორია, ხო? ეს არის ურთულესი საქმე. და რამხელა ის საგაქვს ადამიანს შენ თავზე აღებული რომ ეს გაამართლო, ეს თვითონ სახელი ორერა, ხო, წარმოიდგინეთ გვერდში რომ დადგები რომ უნდა გაამართლო, ხო? დაწყებული სიმღერით, დამთავრებული აბსოლუტურად ყველა. ორერას ჰანგებთან ერთად კონცერტზე მისულებს შესაძლებობა ჰქონდათ ბიძინა მახარაძის იუმორიც მოესმინათ და თქვილხმოვანებასთან ერთად ეცინათ კიდეც. შრომა და თან როგორ შრომა ეცით უწყვეტი. აი საერთოდ ესტრადაზე მსახიობი რო გამოდის, ის უნდა ფლობდეს სამ პროფესიას ერთად. ის უნდა იყოს ავტორიც, რეჟისორიც და მსახიობიც. აი დავშათ ეხლა მე კონცერტები ხომ აქვს? მე აქ არც ავტორი ვარ და არც რეჟისორი ვარ, როგორც მსახიობი. დამთავრდა კონცერტები. მე ვჯდები როგორც ავტორი მწერ. მე აღარ მედალადოს რეპეტიციები გავ რეჟისორობ და სულ აი გამუდმებით შრომაში ხარ და ამიტომ მე ფორმაში ხარ და მე ესეც ლევა მე შედექს. არაფერი ახალი არ მითქვია ესა. და ვატარებთ შეხვედრებს ორერასთან იმერეთის ზონაში. მე მგონი ცუდი შეხვედრები არ არის. ძალიან თბილი, ხოლმე ჩვენ ჩავატარეთ, ვიყავით საჩხერეში, ვიყავით ხონში, ვიყავით ვანში და ახლა აქ ზესტაფონში ვარ და სხვადასხვა რაიონებში კიდე ვატარებთ და ძალიან ყველა ყმაყოფილია, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილი ქართული მელოდიური სიმღერები, რომელიც ეს ასიაკლია ჩვენ საზოგადოებას და ყველა აღფრთოვანებული ახლა ჩვენ სადაც ვიყავით, მოდიან გამოხატავენ დიდ სიხარულს, ავტოგრაფები და ყველაფერი, ასე ხალხს მოენატრა ეს ქართული სიმღერა და ქართული ხელოვნება. ორერას არსებობის 50 წლიანი ისტორია 12000-ზე მეტ სიმღერას აერთიანებს. ამ ხნის მანძილზე ანსამბლს 300 მილიონი ალბომი აქვს გამოშვებული. საკონცერტო პროგრამით მოვლილი აქვს 80 ქვეყანა. საოცრად აღელვებული ვარ და აღთოვანებული ვარ. ასე მგონია რომ ბავშვობა დაბრუნდა, დაბრუნდა ეს ლამაზი ჰანგები, ეს ლამაზი წლები, რომელსაც დარწმუნებული ვარ რომ არ უწერია დაკარგვა. ეს მუდამ იქნება და იარსებებს ესეთი ჰანგები საქართველოში. ვიდრე ესეთი დიდი მომღერლები გვეყოლება. მადლობთ, მადლობა ყველას. ძალიან სასიამოვნო განწყობით მივდივარ დღეს თეატრიდან და ნამდვილად გავიხსენეთ ჩემი ახალგაზრდობას მათთან ერთად და ძალიან მადლობელი ვარ ამ საღამოსთვის. ეს არის ორერა საიუბილეო წელია, წელს 50 წლის და კულტურის სამინისტრომ გააკეთა ეს დიდი საჩუქარი ყველა რაიონისთვის. წილობრივად შემოვიდა, რა თქმა უნდა, ჩვენმა მუნიციპალიტეტის გამგეობამ დააფინანსა 9 წელი და ჩვენმა კულტურის სამსახურმა და ესეთი დიდი დღესასწაული მოუწყეს მაყურებელს. ორერა 50 წლის გახდა, ჩვენ ნახეთ უკვდავი მომღერლები და ყველასთვის საყვარელი გენო ნადირაშვილი და დავით აია თემური და ახალი შემადგენლობით ძალიან ლამაზი საღამო აჩუქეს მათ ზესტაფონს.